Салдыбо ჩვენი გადაცემა ყოველთვის კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახლა შემოგთავაზებთ ჩანაწერს, რომელიც სამების საკათო ტაძარში ჩაწერილი ქართველი მეცო-სოპრანო ქეთევან ქემოკლედზე ასრულებს კირიელ ლეისონს. მოვისმინოთ ეს ჩანაწერი და შემდგომ უკვე ქეთევანთან ერთად დაგიბრუნდებით. Thank you.
Ялдово, ჩვენი გადაცემა სიამოვნებით წარმოგიდგენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ბოლოს სტუმარს, ქართველ საოპერო ვარსკვლავს, კეთევან ქემოკლიდეს დილომშვიდობის, კეთევან დილომშვიდობა. გეურჩოთ შობაახალ წელს. თქვენც ასევე მრავალსა ეს არის. წარმოდებს ისო წარმოდაგლიათ მე კიდევ უფრო ბევრი წარმატება მოიტანოს ამ წელს თქვენთვის. აი დაიწყოთ მოდით ამით რაც ვიხილეთ, ახლა თქვენ შეასრულეთ 3 იანვარს სამების საკათედრო ტაძარში ისი უწმინდესობის ეს შესანიშნავი ნაწარმოები კირილე ლეისონ თქვენ შესრულებით პირველად მოვისმინეთ ჩვენ მეთომადეს წერვაზე შესრულდა ეს მე პირველად შევასრულე აი ესე იმპროვიზირებულად და მოდით ეს თავდაპირველად ამერეთო ეს ემოცია როცა სამების ტაძარში წერვაზე ასრულებს კათოლიკოს პატრიარქი დაწერილ კირილე ლეისონს ეს არის ლოცვა უფალო შეგვიწალენ მე წერილს ბერძნულად ვითხარით ამ ემოციის შესახებ თავდაპირველად ამით და როგორ მოხდა ეს ვისი იდეა იყო სვიმანმა შემოგთავაზოთ თუ როგორ მოხდა ამის შესრულება? კი, ჩემდა სამწუხაროდ რამოდენიმეჯერ მქონდა შემოთავაზება მიმეღო მონაწილეობა პატრიარქის ნაწარმოებების შესრულებაში, მაგრამ ყოველთვის ისე იყო დაემთხვა რომ ან სპექტაკლი იყო, ან ძალიან დაკავებული იყავი და ვერცერთჯერ ვერ მივიღე მონაწილეობა ამ კონცერტებში. სიმონს დირიჟორს, სამების საკათედრო ტაძრის დირიჟორს ძალიან დიდი ხანი აქვს იდეა რომ წირვაზე მემღერა, მეგალობა პატრიარქის ეს ულამაზესი ნაწარმოები კირილე ლეისონ და სწორედ ამ ჩამოსვლას მოხერხდა, მინდა თქვა რომ ძალიან იმპროვიზირებული იყო ეს, აი იქვე მოხდა გარჩევაც და სიმღერაც ერთდროულად, ესე რომ ვთქვა, მაგრამ ნამდვილად ძალიან ლამაზი, ძალიან ემოციური ნაწარმოებებია და საკათედრო ტაძარში წირვას რომელსაც პატრიარქი აღავლენს იმ ადგილზე გალობა ალბათ ძალიან დიდი, მე ვთქვი რომ ალბათ სპექტაკლზე უფრო ნაკლებ ვინერვიულობდი ვიდრე იმ დღეს იმ მომენტში და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო ამასთან ერთად სამების საკათედრო გუნდთან სიმღერა. შესანიშნავი გუნდი. არაჩვეულებრივი ბიჭები, ძალიან კარგი დირიჟორი, ჩემი მეგობარი, რომთანაც კლასიკურ მუსიკაშიც მქონდა შეხება. სიმონ ჯანგულაშვილი. სიმონ ჯანგულაშვილი. ძალიან მიხარია რომ ეს საგუნდო მუსიკა საქართველოს ძალიან წინ დამოწეული და ესეთი კაი გუნდები ყავს აი ერთ-ერთი. ძალიან კარგი, იმ დავიტოვოთ რომ შემდგომში მისი უწმინდესობა კიდე არაერთ ნაწარმოებში ქმნის და შეძლებ და მოგეცემონ საშუალება რომ ეს ხანდაროში მიიღოთ მონაწილეობა. კეთილი აღნიშნე რომ აი გამომდინარე კიდე რომ არ მეცალა ამ სპექტაკლი მქონდა სადმე ვიყავი რეპეტიცია და ვერ ვახერხებდი მონაწილეობის მიღებას. ჩვენ ვიცით რომ ძალიან დატვირთული ხარ, ძალიან წარმატებით გამოდიხარ სოფლის საოპერო სცენებზე. ახლა ალბათ საახალწლო დღეებში ხარ ჩამოსული და ყველა ცოცნებაა ხოლმე რომ ქვეყანაში ხდეს ახალწელს და როგორ გეგმები გქონთ სამომავლოდ? მოდი შევაფოთ გამვლელი წელი ამდენად წარმატებული იყო თქვენთვის, როგორ ჩაერა და რა გეგმებია უკვე ახალი წლიდან? გეგმები მრავლად არის თან. როდესაც ვიკითხე სამომავლო გეგმებზე, ძალიან დატვირთულია. გეგმა არის ძალიან საინტერესო როლები წინ. რაც შეეხება განულ წელს, მინდა აღვნიშნო რომ ძალიან საინტერესო წელი იყო იმ ხრივ რომ ძალიან ბევრი დებიუტი იყო. ახალი როლები წელიწადი დაიწყო ძალიან საინტერესო დებიუტით დონიცეტის მარია სტიუარდაში ელიზაბეტას როლი შევასრულე. მინდა აღვნიშნო რომ ქართული მომღერალი შალვა მუქერია მღეროდა ტენორის მთავარ პარტიას ვარშავის თეატრში. ძალიან დიდი წარმატებით წავიდა ეს პირველი საერთო დებიუტი იყო პოლონეთში ამ ოპერის. ამას მოყვა იაპონიაში გასტროლი ვერდის ბედის ძალაში, სადაც კვლავ იანო თამართან, ალი ბეგაშვილთან ერთად გამოვედი. რაღაც ქართველი მომღერლები წელს ძალიან ხშირად ხვდებით ერთმანეთს ჩვენ და სასიხარულოდ. ამას მოყვა შემდეგ უკვე მესია, ჰენდელის მესია ვენეტოს ფესტივალის ინაუგურაციაზე დირიჟორობდა ლეგენდარული კლაუდიო შიმონე. შემდეგ უკვე ტურინის თეატრში ფაუსტის პრემიერა. ეს ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი დადგმა იყო და ამიტომ გადაწყდა რომ გამოვა DVD ამბალ წელს და მიხარია რომ ახალი დისკი შეემატება, ესე ვთქვათ, ვიდეო DVD შეემატება ჩემს კოლექციას. შემდეგ უკვე იყო ძალიან საინტერესო ჩემთვის, ძალიან მნიშვნელოვანი დებიუტი, ალბათ მეცო სოპრანოს როლებს როცა განვიხილავთ, ეს არის ყველაზე რთული როლი. ეს არის ვერდის დონ კარლოსში ებოლის პარტია, რომლის პრემიერა შედგა იმ ქალაქში, სადაც არის დაწერილი ეს ოპერა. ეს ოპერა ზოგადად არის ესპანური სამეფო კარის ცხოვრებაზე და არის მოქმედება ხდება ელესკორიალში, სადაც დაიდგა ეს ოპერა და ჩემთან სასიხარულოდ ორივე მამა მეფეც და შვილი მეფეც სპექტაკლებს ესწრებოდნენ და ძალიან დიდი წარმატება ჰქონდა ამ სპექტაკლს და ეს ზოგადად ესპანურმა კრიტიკამ და კულტურის ცხოვრებაში ძალიან დიდ მოვლენად იქნა აღიარებული. კი, სასიხარულოდ. მინდა სიხარულით ვთქვა რომ საქართველოსში წელს მქონდა გამოსვლები, ძალიან ხშირი გამოსვლები. მიხარია რომ
რაღაცნაირად ჩვენ საფუკალბოტონა მანენ ახმეტელთან ერთად რომის ფესტივალიც არის კამერული მუსიკის ფესტივალი რაღაცნაირად ტრადიცია გვინდა რომ ჩამოვაყალიბოთ რომ ყოველ წელს შესრულდეს ეგრეთ წოდებული რეციტალი ანუ მომღერალი ფორტეპიანოსთან ერთად რომელიც კამერულ მუსიკას ასრულებს წელს ძალიან დიდი წარმატება მოხვა ამ კონცერტს რომელსაც უკრავდა ჩემთან მომღერალი და უკრავდა მამიკო ნახაპეტოვი უცხოეთში მოღვაწე ქართული სკოლის აღზრდილი პიანისტი ხოლო შემდეგ აი სიმონი ვახსენეთ და სიმონთან ერთად ძალიან ბევრი წლის მერე შესრულდა საქართველოში მალერის გარდაცვლილი ბავშვები ამ კონცერტში ასევე იყო სიმფონია ჩაიკოვსკის და ჟეტო მალერის და ბოლო გამოსვლები ესე ვთქვათ არისო საოპერო მუსიკა ეს იყო სიმფონიურ ვოკალურ კამერული მუსიკა რომელიც არაპოპულარულია ესე ვთქვათ საქართველოში მაგრამ ჩემ და სასიხარულოდ მინდა ვთქვა რომ საქართველოს მსმენელი მონატრებული ამ მუსიკას ამ ჟანრს და ძალიან დიდი სიყვარული და დიდი ინტერესით მიიღო იმიტომ რომ ეს არ არის როგორ გითხრათ ეს არის ინტელექტუალური მუსიკა და ყველა ვერ მოისმენს ამას არის ყოველთვის ხო აი ზუსტად ეს არ მითხრა მეთქვა მაგრამ ზუსტად აღნიშნეთ თქვენ მაგრამ მინდა ვთქვა რომ ძალიან ბევრი მსმენელი ყავს და ძალიან ბევრი ქართულ ქართულ მსმენელს ძალიან მონატრებული აქვს ეს მუსიკა ჩვენ რაღაც მე რაღაც ამ განმანათლებლის როლი შევითვისე და მიხარია ძალიან სამომავლო გეგმების შესახებაც რომ გვესაუბროთ ქეთან იმიტომ რომ საკმაოდ დატვირთული გაქვთ კი, სამომავლო გეგმები ძალიან საინტერესოა და დატვირთული. ეხლა მივუზავრები ბარსელონაში, სადაც ტარდება ცნობილი კონკურსი, უკვე ეს 50 წელია ტარდება ეს კონკურსი, ვინიასის სახელობის კონკურსი, რომელსაც ძალიან ბევრი ქართველი გამარჯვებული ყავს მე მათ შორის. და სწორედ კონკურსის ინაუგურაციაზე, კონცერტზე არის კონცერტი, რომელშიც ვიმღერებ მე. ეს არის იანვარში, შემდეგ უკვე იანვრის ბოლოს გავემგზავრები ქალაქ ნიცაში. რეპეტიციებზე და უკვე თებერვალში არის სპექტაკლები სევილელი დალაქის ამის შემდეგ მივდივარ ნიუმბერგში სადაც არიელ ცუკერმანის დირიჟორობით მიხარია რომ მე მგონი გერმანიაში პირველად და საერთოდ ევროპაში ალბათ პირველად მე კი ცალ-ცალკე ნაწარმოებად მაქვს შესრულებული თაქთაკიშვილის ეს ცნობილი ციკლი გალაქტიონ ტაბიძის ლექსებზე მაგრამ ორკესტრთან მთლიანად ციკლი პირველად შესრულდება ეს ევროპული დებიუტი იქნება მე მიხარია რომ კი, მიხარია რომ რაღაცნაირად ეს ქართული მუსიკა გადის, იმიტომ რომ ძალიან რთულია დაარწმუნო ვინც როცა შემოთავაზება არის იგივე კონცერტის თუ სპექტაკლის რომ იმღერო ქართული მუსიკა, რადგან ამას მსმენელი არ იცნობს, ამიტომ მოთხოვნაც არ არის. და ყოველთვის ერიდებიან ისეთ რაღაცას, რაც მსმენელს არ მოიყვანს, მაგრამ მიხარია რომ ქართული მუსიკის აი ამხელა მთელი განყოფილება მუსიკა, ქართული მუსიკა შესრულდება. შემდეგ ის ჩამოვა საქართველოში აღდგომიდან ამაღლებამდე ფესტივალზე დონ კარლოსი შესრულდება იანვარი ბეგაშვილი იმღერებს ლეონორას პარტიას მე ებოლის პარტიას ასევე მისი მეუღლე ბარიტონის პარტიას ჩამოდის აბსოლუტურად უცხოელი მომღერლები მთელ ესე ვთქვათ კასტი იქნება და დირიჟორი და კომპლექტებული მოწვეული მომღერლებით და რამდენადაც დაგეგმილია ოპერაში უნდა შედგეს ეს აი ამაზე მინდა მეკითხა ქეთევან 20-ში იხსნება თუ არ ვცდები დიდი მელოდინის შემდგომ კი 30-ში იხსნება ჩვენ 30-ში ესე იგი 20-ში ვიცოდე არასწორი ინფორმაცია მქონდა და მეერნეც მაქს მოსმელი ყველა ვინ ჩვენთან მოდის თუ ისე პირად საუბრობში ყველა ჩვენ ფასიკადულ მომღერლები რომლებიც არიან სოფლის ამყონ სცენებზე ერთ-ერთი წარმატება მაგრამ ყველას აქვს სურვილი რომ ჩვენი ოპერის სცენაზე იმღერონ მითამაშონ სპექტაკლები ხომ მეტად რომ სხვა სიამაყეა ქართული მაყურებლის წინაშე წარდგომა აი შენც რო გვითხრა და ალბათ შენც ფიქრობდა ვარაუდო დარწმუნებული ეს იქნება რომ ჩვენც ერთით გიხილავთ და მოგისმენთ აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ რომ ყველა ქართულ მომღერალს სადაც არ უნდა მოგვაწოდდეს რომ სცენაზეც დიდი სურვილი აქვს იმღეროს სახში რადგან ჩვენ გვაქვს შესანიშნავი ოპერა შესანიშნავი ტრადიციების ოპერა მე ფიქრობ, რომ ჩვენი ოპერა არასდროს არ ჩამოვარდებოდა არც ერთ სოფლიოს მნიშვნელოვან თეატრს, იგივე თავის ტრადიციებით, შესრულების დონით, მომღერლებით, რომელიც ამ თეატრში მღეროდნენ, ჩვენ რომ მოვყვეთ დასაწყისიდან, ისეთი სახელები არის, ისეთ სახელებს არც ნამღერი ქართულ თბილისის ოპერაში, რომ უკვირთ კიდევაც უცხოეთში არც გიციან, რომ ეს ადამიანები ჩვენთან გამოდიოდნენ. აქედან გამომდინარე, მე ძალიან ველი დიდი სიხარულით ახლა ამ დონ კარლოსის საკონცერტო შესრულებას
და ყოველთვის რასაკვირველია ჩვენ მზად ვართ, მე ყოველთვის ჩემი სახელით ვილაპარაკებ, რომ საქართველოს ჩამოვიდე, ვიმღერო. Ფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი ოპერისათვის, რადგანაც ცვლა, მომღერლების ცვლა, ეს ერთ-ერთი გარანტია ის, რომ მსმენელი ყავდეს ოპერას. რადგანაც და იგი მსმენელსაც გამოარჩევენ ხოლმე ყოველთვის შემსრულებლები. კი, რასაკვირველია, ქართველი მსმენელი ძალიან, ჩემთვის ძალიან საყვარელი მსმენელია, იმიტომ რომ ყოველთვის ვამბობ, რომ პირველივე ნაბიჯებიდან ვიცნობს და ყოველთვის როცა ჩამოვდივარ, სულ მაქ შეგრძნება, რომ რაღაც უნდა ახალი ვუთხრა, უნდა ვაჩვენო, რომ რაღაც რაღაც გამოსცის ჩაბარება აქვს. კი, ზუსტად, აი ზუსტად, აი ძალიან კარგი ის იყო, რა ქვია, შეფასება სწორად და რაღაცა გამოცდის ჩაბარება. ანგარიშის ჩაბარება ერთგვარად. კი, ნამდვილად, ანგარიშის ჩაბარება, რომ აი ერთ რაღაც შეჯამება პერიოდის, რომ აი უკვე სხვანაირად მღერი, უკვე სხვანაირად, უკვე რაღაც აი ზრდა ყოველთვის შეუძლია ქართულ მომღერალს ერთგვარად დაინახოს. ძალიან დიდი მადლობა კეთილი წარმატებებს გისურვებ, პრემიერას გისურვებ, პირად ცხოვრებაში გისურვებ წარმატებებს და მე დავიტოვოთ, როცა იქნება ხოლმე საქართველოს, და გეკნებოდოთ ჩვენთან მოხვალ და რაღაც ჩვენს ანგარიშს ჩაგობართ ხოლმე მაყურებელს. სი აგელოდები. ჩვენებს ჩააბარეთ ხოლმე მაყურებელს ანგარიშს და ჩვენ მაყურებელს ახსენებთ სპექტაკლებს. სი ამასი მადლობა. დიდ წარმატებას გიცხებთ, რუმის მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ქართველი მეცო-სოპრანო, სოფლიო ვარსკვლავი, კეთილმა გამოგზავნა ჩვენი სტუმარი.